თუ შეგიძლიათ მომიყვანოთ ევროსასამართლოს ერთი პრეცედენტი მაინც, რომელიც მოსამართლეს აძლევს უფლებას ჟურნალისტების მიმართ გამოიტანოს განჩინება, რომელიც აიძულებს მათ შეცვალონ თავიანთი სარედაქციო პოლიტიკა იმისთვის, რომ მან საკუთარ თავზე არ მიიღოს კრიტიკა. მითხარით ერთი პრეცედენტი ევროსასამართლოს. იქნება გამართლებული. ზუსტად ამ ტიპის შემთხვევას ჰქონდა თუ არა, მაგრამ ბატონო, იმიტომ რომ ესეთი შემთხვევა გაუძლებდა თავის განჩინებაში და კოლორადოში ავტავიდო და უნდა გცხვენოდეთ იურისტი ადამიანი რომ მე არა ისეთ რა ძალიან გასამართლებლად არ ღირს თანამდებობა მაგდენად დაგისახელებთ ძალიან ბევრ პრეცედენტს რომ ოდესაც სწორედ ასეთი პუბლიკაციები სადაც მოსამართლის წრე გადასულ ლანძღვასთან იყო რომელიც იყო დაკავშირებული მართლაც იქნა შეზღუდული ხრიკო სლოვაკიის წინააღმდეგ მაგალითად სადაც მოსამართლის კრიტიკა სასამართლოს მიუკერძობლობის დასაცავად იქნა შეწყნარებული. შეწყნარებული იქნა სტრასბურგის სასამართლოს მიერ, დიახ. და არსებობს ძალიან ბევრი შეზღუდვა იქნა შეწყნარებული სტრასბურგის სასამართლოს მიერ. კრიტიკის შეზღუდვა, ეს არის. ნახეთ, ქალბატონო თამარ, საბოლოოა თქვენ თვითონაც მუშაობთ სტრასბურგის სასამართლოს. რომ მუშაობდი, ამიტომ რომ შემრთხვევა სამწუხაროა. საქართველო რუსეთის წინააღმდეგ საქმის განხილვა ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოში ზუსტ განმავლობაში გრძელდებოდა. საქმე ეხება 2000